Because it was one of the things that we associations. Ჩვენ რომ დაგვერქვიან კონფერენციისათვის, რომ მინდა ვიცხოვრო უბედურ ქვეყანაში, ყველა ჟურნალისტი აქ იქნება. მაგრამ რადგან მინდა ვიცხოვრო ბედნიერ ქვეყანაში, ეს ჟურნალისტებს არ აინტერესებს. ეს არის ჩვენი ქვეყნის კატასტროფა, ბატონო. ბატონი რომან ბურუას ეზოში მოხდა პრეზენტაცია ამ წიგნის. ჩვენი ქვეყნის ამბავშულების მონაწილეობით. და არც ერთი ტელევიზია იქ არ მოვიდა. რა იყო ჩვენ ტელევიზიებს უთხრეს, რომ ამ კაცმა უდაბნო აქცია წალკოტად. რო დაგვეწერა, რომ წალკოტი აქცია უდაბნოდ მოვიდოდა ყველა. აი გადაბრუნებული აზროვნების ქვეყანა ეს. ბრეიგერი მხატვარი გასცემდება ამ დროს, ეს არის, აი როგორ უნდა გადმოვაბრუნოთ. აი ეს არის მთავარი. ამის გაკეთება ვის შეუძლია? მე სხვა ძალას გარდა მეცნიერებისა ვერ ხედავ. ჩვენ სამ დარბაზსაც ეთქობა, რომ გადავეჩვიეთ ჩვენ კონსტრუქციულ საუბარს. და ჩვენ უფრო მოგვეწონება ახლა ალბათ ძალიან ბევრს, მეც ალბათ, ვინც გამოვა ძიმედ, აგრესიულად, გაილანძღება და ასე შემდეგ. ძალიან სერიოზული პროექტის ავტორია ბატონი ბადა გიორგიაძე. პირველი სიტყვა ის თქვა, ბატონმა რამაც გახუკიძე, უნიკალური ის აქვს სოფელთან დაკავშირებით. თურქეთში მას ძალიან სასურველს სტუმრად თვლიან და როცა ჩადის მინისტრები და სხვა მრთები. საქართველოში მას არის უცარა. ჩვენ კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ უფრო მძიმე მდგომარეობაში ვართ, ვიდრე წარმოვიდგენია და ამიტომ თუ ვართ კონგრესი მეცნიერები, მაშინ ფიქრი არის საჭირო იმაზე, რომ როგორ გადმოვაბრუნოთ ქვეყანა და ბუნებრივი განვითარების, აი როგორც ბატონი რომანი ამბობს, ბუნებრივი განვითარების, ანუ ბუნების კანონები ცხოვრებაზე როგორ გადმოვიბრუნოთ. ეს ძალიან ძნელია, ძალიან რთულია, ადვილი კი არა, უთუნესია, ამას ყველანი ვეთანხმებით ამ ემაში, ამიტომ მე ზოგიერთ მოსაზრებას მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ ქვეყნის პრობლემები ჩემის აზრით სრულიად სხვა სიმწყეზეა, ვიდრე ამას პოლიტიკოსები საუბრობენ ან ქუჩაში გამოსული ხალხი ლაპარაკობს. ქუჩამ დაანგრია საქართველო 1990-იანი წლებიდან. ქუჩის პოლიტიკოსებს უჭირავთ საქართველო 1990-იანი წლებიდან. ქუჩის პოლიტიკოსების გამო ვარ ჩვენ ამ მდგომარეობაში. რეალური პოლიტიკოსების აქტიობა ქვეყანაში არ ჩანს, იმიტომ აზრი არ აქვს. პოლიტიკური ბაზარი ითხოვს აგრესიულს, ლანძღავს მაგინებს. პოლიტიკური ბაზარი დღეს, ანუ ხალხში განწყობა ისეთია, რომ კონსტრუქციულად მოლაპარაკეს ვერიტას. ეს არის ძალიან სერიოზულზე სერიოზული, რა, ამიტომ მე დავიღალი პოლიტიკოსებთან ურთიერთობით და ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს მეცნიერებთან, კულტურის მოღვაწეებთან, ხელოვნების მოღვაწეებთან საუბარი, კამათი, ეს არის ნდობაზე, ეს არის აწესიერებაზე, ეს არის მომავალზე ორიენტირებული. ძალიან დიდი პოეტი იყო და დიდი მწერალი იყო ბაირონი, რომელმაც თქვა, რომ დემოკრატიამ მოიყვანა რაღაც წარმოუდგენელი არისტოკრატია და სიტყვას იყენებს ისეც, აი ბატონ რომანთან ერთად გუშინ წინ ამას რომ კითხულობდით, თითქოს დაუჯერებელია, მაგრამ ასე აქვს, გარეწარმთა არისტოკრატია. ეს არის მისი გამონათქვამი. ეს არ არის ჩვენი სიტყვა. ამას ბაირონი საუბრობს. ჩვენს პოლიტიკოსებს ვაჟებშავენ არ მოწონს და ჩამორჩენილი ყოფილა თურმე. ჩვენ ამ ადამიანებს ტაშს უკრავდით პარლამენტში და დღეს კიდე ცალ-ცალკე პარტიებს ქმნიან ისინი. პარტიებს ქმნიან ის ადამიანები და უწოდებენ კარგ სახელს. მშენებლობა, აბშენებლობა, რა ვიცი, ნუ ნაციონალური, ყველაზე ანტინაციონალი ნაციონალური პარტიის ლიდერი ხდება. ყველაზე სიტყვა იყო პატრიოტი და ფუნდება წაიღეს ეს სიტყვა. ესე იგი, ყველაზე კარგი და ლამაზი სიტყვები, რაც ქონდა საქართველოს ავტორიტეტი მე მეგონა იყო უსხელიშვილი და ვეკუა და კანონში ჩაწერეს ჩვენთან, რომ ავტორიტეტი, ქურდული ავტორიტეტი უნდა დაიკარგოს ქვეყანაში. ნუ ამას რო დაუწერ სიტყვას ქურდს, კანონში თავისთავად როგორ იქნება საქმე ქვეყანაში, უკვე ყველაფერი გასაგებია. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით და გამოკვეთილად თქვა, რომ ჩვენ თუ ვერ შევძლებთ პოლიტიკოსებს წავართვათ მათ მიერ ხალხისთვის წართმეული საქართველო და დაუბრუნოთ ხალხს, აზრი არ აქვს არავითარ კონგრესს. ეს ამოცანა არის ურთულესი პოლიტიკოსებისთვის წართმევა ქვეყნის. დღეს ისინი დააჯდნენ ქვეყანას თავზე. მეც თვლი თავს პოლიტიკოსად, ცხვენია, მოდის გიხდით თქვენს და ყველას,
რაც ჩვენ პოლიტიკოსებმა მოუტანეთ, ვინ რა დოზით, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ეს არის ურთულეს და ურთულესი რამ, რომელიცაც ჩვენ ცხოვრობთ დღეს. რა საკეთებენ დღეს პოლიტიკოსები? პოლიტიკოსები კლავენ მეცნიერებას. პოლიტიკოსები კლავენ ხელოვნებას. პოლიტიკოსები კლავენ სწორედ განათლებას. მაგალითები კიდევ გაქვთ? კი ბატონო. ბალტიისპირეთის ყველა ქვეყანა ჩვენზე 3-2 ნაკლებია. ბალტიისპირეთის მე აქ ძალიან სერიოზული კონფერენციისთვის ვემზადები და გავაკეთე ანალიზი და მინდა მადლობა უთხრა ბატონ გიორგი სიგუას, რომელმაც ძალიან საინტერესო მასალები გამოგზავნა უკრაინიდან, კიევიდან. ამ დღეებში მათთან შეხვედრა გვექნება, რომ თვითონ წარმოიდგინეთ, ბატონ რომანს აქვს აქ ჩამოყალიბებული ერთი რამ ძალიან კარგი, რომელსაც აი სათაურშივე წერია, პირველივე გვერდზე არის მოღვაწე. იქ წერია ასეთი რამ, აი ეს უდიდესი პიროვნებები ჩვენი ქვეყნისგან საწერენ და წერენ ბატონ რომანის ერთ სიტყვა ტოტალი, რომ მსოფლიო ბაზარზე გვინდა გასვლა და საკუთარ ქვეყანაში ბაზარი დავკარგეთ. ეხლა ამის ამას ამბობს ძალიან მარტივი და ძალიან დიდი ენით, კარგი ენით, ხალხის ენით ამბობს ამას ბატონი რომანი. მაგრამ მე როგითხარ ციფრებით როგორ არის ეს? აი ბალტიისპირეთი 23 მილიარდია ბალტიისპირეთის, ნუ ამბობთ ესე იგი ექსპორტი იმპორტი ერთნაირად არის პრინციპში და ახლოს არის ბალტიისპირეთში უკვე მიაღწიეს, რომ გარეთ მეტი გააქვთ, ვიდრე შიგნით შემოაქვთ. 23 მილიარდის ფარგლებში. რა დააკვირდით შემდგომ ციფრებს? საქართველოში 7 მილიარდის ფარგლებში რა შემოაქვს ჩვენ? გაგვაქვს 2 მილიარდის ორნახევარი მილიარდი, ანუ აგჯერ ნაკლები გაგვაქვს, ვიდრე ბალტიისპირეთში. ნუ ესტონეთს ვქართ, დავშვათ, გააქვს ესტონეთს გარეთ. მე გთხოვ თქვენ, რომ ჩვენ მართლაც სერიოზული საუბრისთვის თუ ვართ და მართლა გვინდა დიდი ამოცანების გადაწყვეტა, უნდა ვიყოთ შეარაღებული ძალიან სერიოზული ინფორმაციით. მე ვცდილობ, რომ ეს ინფორმაცია მოვიპოვო. და ვცდილობ და მუშაობ დღე და ღამე, რომ ეს ინფორმაციის პრობლემი გავხდეთ ჩვენ და ყველანი ერთმანეთს მივაწოდოთ ეს ინფორმაცია. თქვენ წარმოიდგინეთ, ათჯერ ჩვენზე მეტი გააქვს გარეთ. მაგრამ რო შემოგვაქვს ჩვენ 7 მილიარდი. აი ნახეთ ესტონეთს რა მდგომარეობა აქვს. ესტონეთს 37-40% შემოაქვს დანადგარები, თანამედროვე მოწყობილებები. საქართველოში ეს არის 5%, ბატონებო. ანუ რაც ქმნის ეკონომიკას, ჩვენი საშემოგვაქვს. ჩვენ შემოგვაქვს საჭმელი, სასმელი იმ ქვეყანაში, როგორც ბატონ რომანს ხშირად ვიმოწმებ, ამბობს, რომ 4 რამ ჭირდება ძლიერი იყოს ქვეყანა, 4-ვე ჩვენ გვაქვს. ეს არის მიწა, ჰაერი, წყალი და სითბო. ყველაფერი გვაქვს იმაზე უკეთესი, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. ჩვენ არ ვართ დაპირისპირების მომხრე. ჩვენ ხელისუფლებას ვეუბნებით, ბატონებო, თუ აზერბაიჯანი 500 მილიონის ფარგლებში ხარჯავს დოლარებში მეცნიერებაზე წელიწადში. სომხეთი 60-70 მილიონის ფარგლებში. ჩვენ 30 მილიონ დოლარს ფარგლებს, რატო ვერ გავცდით? თქვენ გესმით რა ციფრებზეა, ბატონო? ჩვენ უბრალოდ მე მცხვენია, როგორც პოლიტიკოს, დღეს ამ ციფრებზე არავის საუბრობს. ეს არის პირდაპირი დარტყმა ორ ქვეყანაში მიდის. ეს არის უკრაინა და საქართველო. უკრაინა და საქართველო საბჭოთა კავშირის დროს იყო ტვინი გატენილი ადამიანების. და აქ იყო სწორედ დიდი მეცნიერება. უკრაინა შედიოდა 20-ში. საქართველოს ძალიან სერიოზული შედეგები ჰქონდა. ჩვენ დღეს ვინც პატრონობს გარედან, გვეუბნებიან, რომ მეცნიერება არ გინდა თქვენი საქმე არ არის. თქვენ არ გინდათ განათლებას მიხედოთ, თქვენი საქმე არ არის. თქვენ არ გინდათ ჯანმრთელობას მიხედოთ, თქვენი საქმე სხვები მომენ ამას გააკეთებენ. თქვენი საქმეა ტურიზმი. თქვენი საქმეა სხვაგან ნაწარმოები პროდუქცია შემოვიტანოთ და მაღალი ტექნოლოგიების პარკი, რომელმაც გადაარჩინა ევროპა, უნდა უნდა გაგვეკეთებინა საავტომობილო ქარხანაში და ეს იყო ბოლო გადაწყვეტილება, დღეს ჩინელ ჩინური ეს არის ამ ტერიტორიაზე არის ჩინური სოფელი. ვერ შეხვალ ყველაფერი ჩინელებისა. ის რაც ჰქონდა აქ არის ბატონი ჯერაბოვი. ძალიან ცნობილი პიროვნება, ეროვნებით ოსი და ძალიან ძლიერი პიროვნება, რომელიც საავტომობილო ქარხანაში მუშაობდა და ერთ-ერთი ძლიერი ფიგურა იყო საავტომობილო. დამეტახება რომ 1-2 მილიონის კი არა, 400-500 მილიონის ჯარჭი იყო მარტო ტერიტორიაზე. ეს ქარხანა მიყიდეს ქურდებს იმ ხალხმა, რომლებიც ამბობდნენ ქურდებს ვერ ვიცვითო,
ისე ხო უნდა მოაწყო ქვეყანაში ისე ჟურნალისტიკა, რომ იყო პირველი რუსული პოლიტიკის მომხრე, სააკაშვილზეა ლაპარაკი და ანტირუსიობა ქვიოდეს. და იყო, ესე იგი, დაგარქვან ქურდების მოწინააღმდეგე და სინამდვილეში შევარდნაძემ, როცა გააკეთა ეს და გაყიდეს ეს საავტომობილო ქარხანა, დამეთანხმება აგერ კიდე არ ვიტყოდი ამ იმას, მე შევარდნაძეს უჩივლე სასამართლოში, სარჩევი შევიტანე და უთხარი, რომ როგორ გაბედეთ, რომ გაყიდეთ საავტომობილო, სატრაქტორო, ელექტრომექანიკური, საავიაციო, ესე ყველა ქარხნები და სასამართლოში, დიდი მადლობა ლადო ჭავჭავურიას, სასამართლოში მოვიგებს, შევარდნაძეს თავისი წარმომადგენელი ყავდა ადვოკატი და მე ჩვენ წარმომადგენელი ყავდა, მოვიგე და დაუბრუნდა ქვეყანას. როგორც კი მოვიდა ახალი ხელისუფლება, პირველი ეს გაიყიდა ყველაფერი და მიცეს ზუსტად იმ ხალხს, იმ ქურდებს, რომელსაც ჩვენ წავართვით ეს. და ეს ქურდი, სწორედ ის ქურდი, ისინი იყვნენ, რომლებიც აი საქართველოში შეიძლება გაიგონებს ახლა მათი პროპაგანდა მეარმედა გვარებს არასახელი. ჩვენ, როდესაც ამას ვხედავთ, ლაზღანდაროს განათლების მინისტრი, მაშინ როდესაც ასეთ მდგომარეობაში არის, აი მეცნიერებისადმი დამოკიდებულება ვიმეორებ. რა იხარჯება ფული? პატისტირებს ამ ლაპარაკო, ჩვენი მეზობელია აზერბაიჯანი, ჩვენი მეზობელია სომხეთი. და ესე იგი რა ეს ლაპარაკობს? აი ის არის დაკავებული და უხარიათ, რომ თურმე 80%-მა ვერ ჩააბარა გამოცდა მათემატიკასა და ფიზიკაში მასწავლებლებმა, ბატონებმა სკოლის, ისინი ანდრეევში გამოქვეყნდა მასალები შემაძრწუნებელია, როგორ ვზივართ ამ კაბინეტებში. არ მე რა ლაპარაკებს აქ, ან ჩვენ რა გვინდა, რატო ქვია მეცნიერი, რატო ქვია კულტურის მოღვაწეები, თუ 70-80% ელემენტარულ პროგრამას პედაგოგებისა ვერ აბარებს დღეს ქვეყანაში. ვიმეორებ, საქართველო დაამშიეს და დააუზღურეს, ეს დიდი ხანია დაიწერა ქვეყნის გარეთ ეს პროექტი, რომ დამშეული და დაუზღურებული ხალხი მართონ ადვილად და დამშეულდა განსეთ ხალხს მართავენ ადვილად, დღეს ხმას არ იღებს არავინ. აი ასე მდგომარეობით ქუთაისში დავით აღმაშენებლის მოედანზე შენდება და აშენეს უკვე მაკდონალდსი, კოკა-კოლა და პეფსი-კოლა ლაგიძისხლების ქვეყანაში პირველი ნომერი, სადაც გნებავთ მისი პროპაგანდა მინდის. და ესე იგი ვიმეორებ, რომ ვაშინგტონში არ არის სამი მაკდონალდსი და ქუთაისშია სამი მაკდონალდსი. და ეს არის აშენებული დავით აღმაშენებლის მოედანზე, დავით აღმაშენებლის მოედანზე ძეგლი გაიტანეს და შესვეს დავით აღმაშენებლის ძეგლი შესვეს ლენინის კვარცხლებზე. წერალთა კავშირის ადგილზე, რომელიც უნიკალური ანგრევენ და იქ შედება სასტუმრო. და წერლებს ეუბნებიან ერთო ბინას მოქცევ ჩინის სასტუმროში. ამას ვითმენ ჩვენ. მაშინ როდესაც ქუთაისმა ვერ მოითმინა, რომ 10 ტონა ხორცი შემოვიდა უკრაინიდან, მაშინ როდესაც აი ეს რომ აფეთქდა იქ რაღაც, 2 წლის შემდგომ როგორ გაბედეთო ჯვარს მაცმეს, როგორ გაბედეთო, არ ვიცოდი ნამდვილად და დავაპატიმრეთ როგორ სიტყვა და გავუშვით გარეთ. აი იქ დღეს რას ჩანთ, რას გვამთ, რას აკეთებენ, რას აჩენებენ, დიდების მემორიალი დაიკრა, კაცხმა არ აღუღია. ჩვენთან სწორედ ყველაზე დიდი დარტყმა მიდის ინტელექტუალურ სფეროზე. ინტელექტუალური სფერო მოისხიდეს ფულით, სამწუხარო რა ვარ, მოისხიდეს, ბატონ რომანს აქვს კარგად, რომ უწერია თავის პირველ წერილში, რომ ჩვენ უგეუნებიანო გაიყიდეთო. მე ვერც გარს გავკიდულარ და ვერც ვერავინ ვერ მიყიდისო. ბედნიერია, როცა კაცს შეუძლია ასეთი რამ თქვას, მაგრამ უამრავი ადამიანთან ჰქონდა ამ დღეებში საუბარი და ასეთ კონგრესებზეც ვერ მოდიან, ზოგიერთები ამბობენ, ფულს ვიღებ, რა ვქნა, სამსახურს დავკარგავ, რა ვქნა. არ არსებობს ქვეყანაში უფრო, ქვეყანაში არსებული მდგომარეობისათვის უფრო დიდი პასუხისგებლობა ეკისრებოდეს ვინმეს, ვიდრე მეცნიერება და მეცნიერებათა აკადემია. არ არსებობს, ბატონებო, ეს. კიდე ერთხელ ვიმეორებ, მეცნიერებას ეკისრება პასუხისგებლობა დღეს, თუ ამას ვინმე ჩემგან უხეშად იღებს, როდესაც მე ქვეყანაში რთული მდგომარეობა იყო და კონფერენციას ვატარებდი 2002 და 2003 წლებში, რომ ქვეყანაში მდგომარეობა იმდენად რთული, ასე ცხოვრება აღარ შეიძლება, თქო პირველი ბატონ ალეკო თავხინიძესთან მივედი და უთხარი, რომ თქვენ გეკისრებათ პასუხისგებლობა, გაგიჟდა კაცი, დაუძახა ყველა მის მოადგილეს, ეს კაცი რას მოგვაგვაგნე, მე ვთქარი, თქვენ ხართ მეცნიერება, პოლიტიკოსები წავდნენ, წამოვლენ, მეცნიერება მთავარი. როგორ შეიძლება ჩვენი ამოცანა რა არის? ჩვენ ეცნიერება კი არ უნდა გადავარჩინო, მეცნიერება უნდა გადაარჩინო საქართველო. არავინ იფიქროს, რომ ჩვენ დღეს მოძრაობა უნდა დავიწყოთ მეცნიერების გადარჩენისათვის. პირიქით, მეცნიერებას უნდა კონდეს ეს ფუნქცია. მეცნიერება თუ ქვეყანას ხავს და ისეთი ადამიანები ხელისუფლების სახით, აი ამის შემდგომ ბატონმა რამაზმა ბრძანა,
და მეთახმები რომ წერილი მიდის და ეუბნებიან რომ გარკვეული გუნდი აქედან მიიღებს პრემიერ-მინისტრმა, პრეზიდენტმა და პარლამენტის თავმჯდომარემ. თუ ამ ხალხსაც არ ელაპარაკებენ, მე რა? ჩვენ რადაც არ უნდა მოხდეს, რადაც არ უნდა მოხდეს, ორი ამოცანა არსებობს, რომელიცაც მე ჩემთვის ვთვლი რომ შევეწირო ამას და ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი დიდი სვანეთიდან მოდის ამისა რომ შევეწირო ის რომ პოლიტიკოსებს უნდა წავართვათ ასე იგი ქვეყანა რომელიც დაისაკუთრეს მათ და დააჯდნენ თავზე ქვეყანას და მეორე ქვეყნის გადარჩენა მხოლოდ და მხოლოდ მეცნიერებს და მეცნიერებას შეუძლია სხვა ამას ვერავინ ვერ გააკეთებს მე გითხარი ციფრები თქვენ რომელი ციფრებიც 1 და 2 კი არ არის მე მაქვს აქ ერთი აი თქვენ წარმოიდგინეთ რომ საქართველო ამ მეცნიერების თვალსაზრისით ყველაზე ბოლო ადგილზე აღმოჩნდა ბატონი მერაბ ჯიბლაძე ერთ-ერთი ცნობილი მეცნიერი გახსოვთ თქვენ როგორი პიროვნება იყო ის და აი უბრალოდ უნივერსიტეტისკენ სადაც დაიბადა გაიზარდა გახედვარ შემიძლიაო იმიტომ რომ ის ფიზიკის ლაბორატორია აღარ არსებობს რომელიც მსოფლიოსთვის დიდ შემოძახილს აკეთებდაოდა იმის გადაადგილება არ შეიძლებოდაო მე რომ გავიგე ესე იგი თქვენ ნახეთ როგორ მიდის კვდომა კიდე მეცნიერების შეიძლება რომ საქართველოში მეცნიერის ხელფასი 200-300 ლარი იყოს მაშინ როდესაც 5-6000 ლარიან პატარა აი უბრალოდ ჩინოვნიკის ხელფასი მე ბატონი გვქთავაზობთ ერთ რამეს რომ საქართველოში არ არსებობს რეალური მდგომარეობის ანალიზი ჩვენ არ ვიცით რა პოტენციალი გააჩნია ქვეყანას ჩვენი გათვლით ქვეყნის პოტენციალის 5-7% მეტი ვერცერთმა ხელისუფლება მოქმედებაში ვერ მოიყვანა დამოუკიდებელ საქართველოსია საუბარი 5-7% მეტი წარმოიდგინეთ რა რეზერვია ყველა ხელისუფლება ლაპარაკობდა რომ მაგრად მუშაობდო კი მაგრამ თუ მაგრად მუშაობდით ბატონებო მე ჩემ თავსაც ვეუბნები ხალხი რატო ცხოვრობს უნდა რატომ ხდება ასეთი რა უფრო მეტი კიდე როცა ლაპარაკობ იმას რომ ჩვენ კარგად მუშაობთ მე ხმადაღლა მინდა ამ დიდ შეხვედრაზე მინდა თქვა რომ იმ ფულითაც კი რომელიც საქართველოს ბიუჯეტშია შეიძლება როგორც მინიმუმ 5-ჯერ მეტი რამის გაკეთება შეიძლება იმ ფულით რომელიც საქართველოს ბიუჯეტშია თქვენ გესმით ბატონებო რას ნიშნავს სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი კონსტიტუციაში გვიწერენ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო საწერია რომელი ქვეყნის იმაში წერია რომ სოციალური სახელმწიფო მე მინდოდა რომ საქართველოს კონსტიტუციაში ჩაწერილიყო რომ საქართველოში ესე იგი უპირველესი და უმთავრესი არის განათლება, პრიორიტეტი არის განათლება. ეს ყოფილიყო ჩაწერილი საქართველოს კონსტიტუციაში. ჩვენ ცენტრო სოციალური და აღერდით ყველა ბიუჯეტი საქართველოში რომელიც არის მიღებული, ნუ საბჭოთა კავშირის ზოს ყველა სოციალური ბიუჯეტი ქვიოდა. მაგრამ საბჭოთა კავშირის შემდგომ ყველა აბახობდა პირველი პირო სოციალურად ორიენტირებულ ბიუჯეტს ვიღებდა. რაც მეტად სოციალურად ორიენტირებულ ბიუჯეტს ვიღებთ, მით უფრო ცუდად ცხოვრობს ხალხი. გაგიგია თანაივია. სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი არის სათხოვარი. და სოციალური დემაგოგია პოლიტიკოსების. არავით არის სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი საქართველოს არ ჭირდება. საქართველოს ჭირდება განვითარების ბიუჯეტი. მე გარწმუნებ თქვენ, რომ როდესაც ჩვენ ანალიზს გავაკეთებთ, აქ ძალიან ძლიერი ეკიპები არიან და ისეთი ორგანიზატორი ბატონი როგორც რამაზ ყურაშვილია და ბევრი სხვაის გამეთანხმებიან რომ იმ ფულით რომელიც დღეს მედიცინაში ხარჯება შეიძლება რომ 20-ჯერ უკეთესი მდგომარეობა იყოს მედიცინაში 1 მილიარდამდეა ბატონო ეს ფული რომელიც სოციალ ბატონი მენაღარაშვილი ეს დროს 27 30 35 მილიონი იყო აი თქვენ წარმოიდგინეთ როცა ვადარით რამეს ეხა 25 მილიონიდან გახდა 1 მილიარდი წესრიგის დაცვის დროს 20-25 მილიონი იყო 1 მილიარდია დღეს ეს ფული მე რომ გითხრათ თქვენ ახლა ანალიზი რომ გავაკეთოთ მე მაქვს ორი ანალიზი რომელსაც დღეს ეს არ არის საჭირო მაგრამ ორი ანალიზი პირველი ეს არის რისგან შედგება საქართველოს ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილი თქვენ საფრთხად დარჩებით როცა ამ ციფრებს მოისმენთ რომ ხელისუფლებაში დასაქმებული ადამიანებისგან გადახდილი საშემოსავლო უფრო მეტია ვიდრე წარმოებულ სფეროში დასაქმებული ან საერთოდ მთელს ყველა დანარჩენ სფეროებში დასაქმებული ადამიანებისგან საშემოსავლოთი შესული ფული ბიუჯეტში გესმით თქვენ ეს და დაქცეული ქვეყანა ბატონო დაქცეული თუ ვინმე ახლოს იცნობ ხელმძღვანელებს და მეგობრები ხართ მისი
მიდით და უთხარით, რომ ესეთი ციფრები თუ არ იციან, ბატონ რომან როა მიიწვიონ და მას ციფრები რო აქვს, მე გაოცებული ვარ, როგორ აკეთებს ეს კაცი ამ ანალიზს. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ რა საშემოსავლო, რომელიც მე გითხარით, ჩვენ გავაკეთებთ აქ შემდგომ კონგრეს სესიაზე, გავაკეთებთ ანალიზს, ერთი ნაწილი იქნება საქართველოს ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი. მალავე თქვენ სახთან დარჩებით, სოფლის მეურნეობიდან არაფერი, ეკონომიკიდან არაფერი, არაფერი, აფთიაქებიდან, ბანკებიდან. ეს ხო ბანკები დააჯინეს ქვეყანას თავზე? ეს ხო საქართველოს უკადრებელია კადრესი ბანკების იმის იმით რა არის? ერთ-ერთი ანალიზი ეს იქნება, რომელიც გაკეთება და შემდგომი ერთი ანალიზი, რომელიც გვაქვს, აი რა შემოდის ქვეყანაში და რა გადის გარეთ. არ გინდათ ბატონებო, დიდია, მე ყველას ვუჩევდი, რომ მიდით თურქეთის საზღვართან აჯარაში და ნახეთ რა შემოდის დილით და რა გადის ჩვენთან. შემოდის თურქული კარტოფილი, გადის ქართული კარტოფილი. შემოდის თურქული ხალხი, გადის ქართული ხალხი. შემოდის ავადმყოფი ქათმის ხორცი, ბარკლის ხორცი და გადის ჯანსაღი ჩვენი ყველა ხორცი და ასე შემდგომ. ხოჭა თურქებს. თურქეთში აგზანულია ბარკლის ხორცი ჭამა, თურქეთში აგზანულია კვეცხისდროინი ქათმის ჭამა, თურქეთში აგზანულია ფათობლი ქვის გამოყენება. საქართველოს ბაზარი უჭირავს ამას. ჩვენ გჭირდება აქ ბატონი შოთაჩხეიძე და დარწმუნებული ვარ იტყვი სიტყვას, ჩვენ რითაც ვიკვებებით. აი აქ დასკვნა მეცნიერებმა გააკეთეს, რომ ჩვენ ძლიერი ქვეყანა იმიტომ ვიყავით, იმიტომ კი არა, რომ საბჭოთა კავშირის დროს იყო ძლიერი ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ბატონი რომანი ამბობს, ისეთი ქაერია, ისეთი წყალია, ისეთი ბუნებაა და ესეთი თითბოა. აქ გაზრდილი ადამიანის აზროვნება არის სხვა. ჩვენ რეალურად ვიკლავენ სწორედ ამ გარემოს. რუსეთმა საქართველოს გაუკეთა ისეთი რამ ამ ბოლო წლებში, რომლის მსგავსი არავის არ გაუკეთებია, მაგრამ მას ამის საფუძველი მიცეს ხელისუფლებებმა. რა გააკეთა? ჩინელების ხელში გადაგცა. არა ინტერესებს, არავითარი უკვე აბსოლუტურად წნარად ჩვიდან, მოდის საკეთა, მოდის და მოდის ჩინელ. მოდის და მოდის საქართველოს ტყეები, საქართველოს ტყეების დიდი ნაწილი. აი აგერ ბატონი გურამ გედეხაურიძის, მე ვამაყობ ამ კაცთან მეგობრობით და ურთიერთობით, ბატონი რომანისგან ძალიან ბევრი კეთილი და სხვებისგან მომისმენია, მაგრამ პირად მოურთიერთობა დამარცხნა ტარიელ ხალხელაურმა. მან და მე ამ რამდენიმე ხნის წინ გავიარეთ ვაჟა-ფშაველას გზა, 9 საათი ვიყავით მთაში. აი ბილიკებით ვიარეთ, ბედნიერება იყო, რომ ვაჟა-ფშაველას აფეხურებს ვიმყოფოდით, მაგრამ ჩემთვის დიდი ბედნიერება იყო, რომ ტარიელ ხალხელაურთან ერთად და მსოფლიო ჩემპიონთან ერთად მივდიოდი. ჩემთვის ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. მაგრამ ჩვენ სახთან დავჭით ზემოთ, მომავედით, ბატონი თარიელი მეუბნება, ესენი ყველაფერი გაკიდულიაო. ასეა ხო, როგორ გითხრაო? ვისიმე ესო სააკაშვილის პერიოდში ჩინელებს გადაეცათ 50 წლითო ბატონებო. დასავლეთ საქართველოს სამეგრელოს ყველაფერი ხო იქეთა აღებული. ესე იგი, სამეგრელოში იქეთ ეძახიან, რომ ჩინეთში იქეთე, რომ იტყვიან იქეთ, სადმის იქარ ჩინეთში და იქეთ ირთის, იქეთ უკვე მათია ყველაფერი. მე ჩინეთის ინამდები კი არ ვარ. მე ჩინელი ვიყავ ჩინეთში და რუსი ვიყავ რუსეთში და ნებისმიერი ვინც არ უნდა იყოს მიყავს თავის ქვეყანაში და ჩემთან ვიყავს ტურისტად ჩამოყვეს. ჩვენთან დღეს რეალურად ჩვენ კიდეთხელ ვიმეორებ, უფრო რთულია მდგომარეობა ვიდრე წარმოგვიდგენია. მე ყველა მეცნიერს, მე ამ პასუხისმგებლობას მე ვცნობ, იმიტომ რომ გერაციის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი ვარ. მე ვცნობ და ვამბობთ რამეს, რომ ვისაც კი ოდნავ მეცნიერებასთან შეხება აქვს, დღედაღამე თუ კაცია, თუ ქართველია, თუ უყვარს ეს ქვეყანა, მოსვენება უნდა კონდეს დაკარგული იმ მდგომარეობით, რომელიც ეს ქვეყანაში შექმნილი. არავის ამის შეცვლა არ შემძლებს მეცნიერებს გარდა. აი აგერ ბატონი ამერან აქცეულია, ტესტას მინდევარი. კონფერენციაზე ეხვეწება იმას, რომ ჩამომხავს ყველანი აქეთ საქართველოში ნოემბერში და მომეხმარა თუ არავინ არ ეკარება. თვითონ აკეთებს ტესლას, იცით რომ მიმართულება ესაა მსოფლიოს, მან მე მიხრა. ეს ისინი რო გადისო აქო გასადენები და რატომ სადენებიო, 10-15 წლის ეს მერე ბაყაყები იყიყინებენ ამაში, რა მის სიტყვები ეს. ესე იგი თქვენ წარმოიდგინეთ, მეცნიერები სულ სხვა სიმწყეზე ხედავენ ყველაფერს და ამხავს არავინ არ უსმენს ჟურნალისტს, არ აინტერესებს იმას, არა და ტვინით გატენილი ადამიანები საქართველოში და საქართველოს გარეთ ქვეყანას ხავს. ჩვენ უნდა შევძლოთ იმ კონგრესის ჩატარებას, ჩვენ უნდა შევძლოთ გავაერთიანოთ უცხოეთში მცხოვრები ქართველობა, განსაკუთრებით მეცნიერები, ვისაც კი აზროვნებას და უნდა შევძლოთ როგორმე, რომ თავარი საკითხები გადაწყდეს. ჩვენ არ უნდა დაუპირისპირდეთ ხელისუფლებას, მაგრამ ხელისუფლებას რო ასეთი წერილი რო წაიკითხა ბატონ რამაზ, დიდი მადლობა, ამ წერილს რო გაუგზავნი ახლა მე
გუბერნატორი ვიყავი და ასეთი წერილი რომ მომსულდაგე რომ გავიგებდი რომ პროფესორია მისაღებში ტოვები თაფის გავიოდი და შემოყვა და სამა პროფესორმა ხელი მოგიწერა. მე მინდა ვიფიქრო რომ პრემიერ მინისტრს არ უნახავს ესე. მე მინდა ვიფიქრო ეს. და მე მინდა ვიცოდე რომ არ უნახავს და დაურეკავს ორ სამ დღეში და ბოდიშს მოუხდეს მათო ასეთი რამ შევდეოდა თუ სექტემბერში ჩვენ ჩავატარებ კონგრესს აი სექტემბერში მოვა და იყვის თავის იყვის. მე ასე მინდა ვიფიქრო. მე ისევე მინდა რომ მეცნიერებათა აკადემიაში ისეთი ხელისუფლება მოვიდეს ქვეყანაში რომ პირველ პირს მეცნიერებათა აკადემიაში ქონდეს ერთი კაბინეტი. ამით ხაზგასმა ხდებოდეს იმისი რომ მეცნიერება პირველი ამ ქვეყანაში ისე როგორც ამერიკელები ამბობენ რომ ერთი ლარით მეტი აქვს, ერთი დოლარით მეტი აქვს ხელფასი მოსამართლეს, იმიტომ რომ ჩვენ სამართლებრივი ქვეყანა ვართ. ჩვენ მოქალაქეთა კავშირის ქვეყანა კი არა ვართ. მე პარტიაზე არ ვლაპარაკობ. ჩვენ ადამიანების ქვეყანა ვართ. ეს ვაჩურის მოქალაქეთა კავშირში არ შევადგო უთხარი შევნათოთ, მაგრამ მე ხარ მე არ ვცნობ მოქალაქეთა კავშირს, მე ვცნობ ადამიანების კავშირს. რატო უნდათ რომ მოქალაქე კანონები ცხოვრობს ადამიანის ძნეობით. მეცნიერება სწორედ ეს შეუძლია გააკეთოს. დიოგენე, დიდრო და პასკალი. დიოგენე მოჭიდნე ცხოვრობდა. და ამით იყო ცნობილი თავისი შექმნა როგორი შეიძლება არის. დღეს დიოგენეს განწყობა საქართველოს საჭიროა მოჭიდნე. დიდრო იყო გენიოსი, რომელიც ამბობდა რომ გონება მთავარია, მაგრამ პასკალმა თქვა უბედურია ადამიანი, რომელსაც არ წამს ღმერთია. აი რისი შეერთებაა საჭირო? მომჭირნეობაც, გონებაც და ღმერთიც. აი ესეთ სამი რამია შესაძლებელი. 12 აგვისტოს არის დიდგორობა. ჩვენ წარმოგვართმევენ იმ დიდგორობასაც. მე დარწმუნებული ვარ რომ დღეს შევქმნით გარკვეულ ჯგუფს, რომელიც დიდგორობაზე ეცნიერთ ეს მონაწილეობა იქნება, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიამაყოთ მეფე ყავდა 10 საუკუნის წინ, როცა არც ამერიკა არსებობდა და არც რუსეთი. მეფე ყავდა რომელიც აკადემიას ქმნიდა. ზეცას აკვირდებოდა. სწავლობდა ზეცას. წიგნები დადიოდა ომში. პტოლემეოს ადარებდნენ. ბიბლიოთეკის პირველ ბიბლიოთეკის შექმნებს სოფლიოში ბერძენს ადარებდნენ წიგნობრივი ჩვენს მეფეს. და ვიღაცას დავით აღმაშენებელი გონია წარსულში. დაოსის კონფერენციის მონაწილეობა, სადაც ითქვა, რომ სოფლიოს მომავალი სოფლიო ელიტა, პოლიტიკური და ეკონომიკური ელიტა შეიკრიბა და ითქვა. სოფლიოს მომავალი არ არის არც კაპიტალიზმი და არც სოციალიზმი. სოფლიოს მომავალი არის ამ ორის უპირატესობების შეერთებული, რომელსაც კონვერგენციის თეორია ქვია. დღეს ეს ახსენო ვინმე, აი ისი პროპაგანდა უნდა მოდი კონვერგენციის თეორია. მე ამის მომხრე ვარ. ანუ რას ნიშნავს კონვერგენციის თეორია? ნიჭის ძალაუფლება, ანუ კონკურენცია და მეორე დაცული ადამიანი. ჩვენმა მეფემ, მე რო გამოვედი იქ, ერთ-ერთ პატარა შეგებაზე ვთქვი, 10 საუკუნის წინ გააკეთე ჩვენმა მეფემ. და მე მას მოუკრევი, რომ მოიყვანა ჩხონდიდელი დაისვა გვერდით სასულიერო პირით ავროპის თავმჯდომარე, თაგი ბაგრატოვან და გვარის აღმანგელები გესწრებიან და მიხარია, რომ ასეთ შეგებაზე არიან ისინი. და ვეუბნე რა თქვა, რა საკეთებდა ჩვენი მეფემ? ძლიერს უჭერდა მხარს, ძლიერს. იმიტომ რომ თვითონ იყო ძლიერი და არეშინოდა ძლიერს. სუსტის მისმა ხელისუფლებაში უბედურება ამიტომ ძლიერს ვერ იტანს. დავით აღმაშენებელი ძლიერი იყო და იმიტომ შექმნა ძლიერი სახელმწიფო. აბა რომან ნურუა ძლიერი უარის. თქვენ შეიძლება უნდა ეთაკვირებოდი ასეთ ადამიანებს, ხო, მაგრამ გაურბიან. არ უნდა ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა, ხო, რატო? არც ძლიერი, არც მწერალი უყვართ, არც ხელოვანი უყვართ, არც მეცნიერი უყვართ, ოღონდ გარდაცვლილი კი უყვართ. რეზო ჩხეიძის იმას ერთმანეთს ასწრებდნენ პრესკონფერენციის ჩატარებაზე, კაცი ეწეოდა პრეზიდენტს, ერთხელ მიმიიღე კითხვა რომ კონგრესზე ვია ორი წელს განმავლობაში ვერ მოხვდა მასთან. და მე იმას ატარებდნენ შე. ეს არის კატასტროფა. აი ვიმეორე, ეს არის კატასტროფა და ბოლოს მინდა გითხრათ რომ ვაჟაფშაველი ეძებდა 20 კაცს. 20 კაცია საჭირო ვაჟაფშაველი თქვა და ეს 20 კაცია თუ შეიძლება ამ ქვეყანას შევცვლით. მე ვისურვებდი რომ მეცნიერთა კონგრესმა ისე იმუშაოს და მეცნიერება ისე იმუშაოს ქვეყანაში რომ ამ 20 კაცის ფუნქცია შეასრულოს 21 ქვეყანაში და შეცვალოს ქვეყანა რომელსაც ყველა საფუძველი და ყველა რეზერვი აქვს რომ იყოს წარმატებული. მე მიხარია როდესაც წერია ასეთი რამ: ქართული მხოლოდ ქართული გზა, ქვეყნის გადარჩენის სხვა გზა არ არსებობს. ტყუიან ყველანი, ვინც აბობენ, რომ ქვეყნის გადარჩენა გარეთაა. ქვეყნის გარეთ მეგობრები უნდა ვეძებოთ და არა პატრონები. საქართველო არასდროს არ ყოფილა ჩაკეტილი ქვეყანა. საქართველო ყოველთვის იყო ღია ქვეყანა და ყოველთვის იდგა ცივილიზაციის სათავეებთან და ცივილიზაციის მწვერვალზე. საქართველოს უყავს აგრესია ორი პოლიტიკური ძალის: ულტრა, ესე იგი, ნაციონალისტების და კოსმოპოლიტების.
აი ქართული აზროვნების ადამიანების, რომელიც სავსეა მეცნიერება. მე ამ დარბაზში დიდი მეცხედა. რომან რუას წიგნი დიდი იმედი არა იმიტომ რომ რას შექმნა მან. რომან რუას წიგნი დიდია იმიტომ რომ აზროვნებს კაცი. რომან რუად გას ორ საყდელზე. აზროვნებასა და ნებისყოფაზე. მას დიდი ნებისყოფა როარ ქონებოდა, ამას ვერ შეძლებდა. აი დააკვირდი თქვენ ერთი სურათია. ეს წიგნი ბატონობლუნდა წაიკითხო და ამით მომთავრებ. სურათი ასეთი. ზის რომან რუა. უყურებ ნამაზი ბიჭი. მაგრამ თურმე რა ყოფილა 15 წუთის მერე ეძახიან მას. მექსიკოს ოლიმპიური ჩემპიონატი. 380 თუ რამდენი მედალი იყო გათამაშებულია ყველა. ერთადერთი მედალია მექსიკოს ოლიმპიური თამაშების დარჩენილი. რვა მსოფლიო ჩემპიონია ჩასული კლასიკური ჯილდოებაში. 7 გამოვიდა და მერაფერი. ნოლი შედეგი. ერთ კაცია დამოკიდებული ყველაფერი. როგორ იმედიანაც ის. გამოვიდა და 20 წუთის შემდგომ იმ სურათიდან საქართველოს ყავდა ოლიმპიური ჩემპიონი. იმოჭიდავებს სირცხვილი ჩამორეცხა და უდიდესი რამ გააკეთა. ეს კაცი დღეს ძროხასწრების ხნავს, თესავს, ბარავს, წაიკითხებ ბატონებს. ძალი ბედნიერება, როარ ხავდეს რომან რუა, უნდა გამოიგონო და გამოგონება არ ჭირდება ამისი, აგერა არსებობს, აგერ არის ეს პიროვნება. ჩვენ ასეთ ხალხი უნდა ვიყვარდეს და ხელის გულზე უნდა ვატაროთ ეს ხალხი. ამასვე უსურვებდი ხელისუფლებას. დიდი მადლობა, პოზიციაზე.